ცნობილი ქართველი მუსიკოსები 20 წლის შემდეგ მოულოდნელად გარდაცვლილი კომპოზიტორის ნოტებს გააცოცხლებენ. თამაშ ჯორბენაძის სასიმღერო ჟანრის ნაწარმოებებს კარგად იცნობს ჩვენი საზოგადოება. ზამთარია სიცივეა, ალილო, ფრანგული თემა ნატო მეტონიძის შესრულებით. ისევ მახსენდება, რომლის პრემიერაც სწორედ იმედის არხზე შედგა და ამ სიმღერაზე კლიპიც სწორედ ტელეკომპანია იმედმა გადაიღო. სხვადასხვა დროს მის მელოდიებს ასრულებდნენ ცისფერი ტრიო: ირაკლი ჩარკვიანი, პატა ბურჭულაძე, თამრიკო ჭოხონერიძე, თენგიზ არჩვაძე, მარიამ ინიშვილი, ქართული ხმები, შვიდკაცა ჯგუფი, ფრანი, რობი კუხიანიძე და ასე შემდეგ. ბოლო ორი დღეა სოციალურ ქსელში აზიარებენ მის კიდევ ერთ სიმღერას, რომელსაც ჰქვია მოლოდინი. მედია სიმონიშვილის ტექსტზე ახალი თაობის შესანიშნავი მუსიკოსების ნუცა თოფურიას, გიორგი გიგაშვილისა და ლიზი რამიშვილის შესრულებით. როგორ იყო კომპოზიტორის გზა და როგორ აღმოაჩინა მისმა ოჯახმა ათეული წლების შემდეგ თამაშ ჯორბენაძის ხელნაწერი ნოტები ამ თემაზე მის ქალიშვილთან, თეონა ჯორბენაძესთან და არაჩვეულებრივ მომღერალ ნუცა თოფურიასთან ერთად ვისაუბრებ. შემოგძანდით. თეო, შვილის სტატუსით პირველად ხართ ჩვენი სტუმარი. ძალიან ასია და გვიხარია, რა თქმა უნდა. ძალიან გვიხარია. საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე რომ საუბრობთ. დაბრუნდით, არაჩვეულებრივად გამოიყურებით და სანამ საუბარს დავიწყებთ, აუცილებლად უნდა ვნახოთ ეს ვიდეო რგოლი. ნახოთ. ქუჩებს და დაფარავს ჩვენს ნაკვალებს. მოხვედავე მალე ფოთლებს ამიცრემლებს გვამლი თვალებს. ეფერება და ჩურჩული ცივსახურა სკოცნის წვიმა, რამდენი რამ გაპატიე, რამდენი რამ შენგან წინდა, რა გეწყინა, რა გითხარი, შესთავს ფიცა, არც კი მახსოვს ქარისტირი, სხვა უყვარსო და ეჭვების ბადეს მაქსოს. და მიბრუნე გულში რწმენა, სილამაზე ყვითელ ფოთლით შემიმშრალე თვალში ცრემლი, აღარ უჩანს ბოლო ლოდინს. შემიმშრალე თვალში ცრემლი, აღარ უჩანს ბოლო ლოდინს. და მიბრუნე შირცმენა, სილა მასე ხვითელ ფოთლი. შემიმშრალე თვალში ცრემლი, აღარ უჩანს. მადლობა იმისთვის, რომ ასეთი სიამოვნება მოგვანჭით, ხო რაღაც გაგვაპირდა. სატელევიზიო პრემიერა ჩვენს ეთერში. სატელევიზიო პრემიერა ჩვენს ეთერში შედგა, ამისთვისაც განსაკუთრებული მადლობა. თეო, გვიამბეთ რა მამაზე. და შეკითხვას არ დაგეცა. უფრო საქმეა, ნატორე ძალიან ძნელია ხო მამაზე. უფრო ამ ვიდეოს ესე ისტორიას ამ სიმღერას აქვს ძალიან საინტერესო. 50 წლის წინ ეხა რომ არის ეს კონკურსები სატელევიზიო სიმღერის, როგორც ძალიან მხოლოდ ქართული საქართველოს ვარსკვლავი, ადრე იყო ესეთი ჩვენ ვეძებთ ტალანტებს და ამ სიმღერის პრემიერა შედგა 1970 წელს
და ჩემთვის იყო გასაოცარი ვაჟა, ბატონ ვაჟაზარაშვილი იყო ჟიურის თავმჯდომარე და რომ აი ეს მოვლენა რომ ახსოვს და ისიც ახსოვს ვინ იმღერა, ეს იყო გამარჯვებული მომხდარი ამბავი. ქუთაისელი ქუთაისიდან დიახ, ეს თითქმის კი არ ზუსტად ნახევარი საუკუნეა, სალომე ნარიშელაშვილი ესეთი არჩეულებრივი მაშინ ისე გამარჯვა ლაურეატი გახდა ამ სიმღერით ბოლო ტურში იმღერა. იქაც ყოფილა სამი ტური და სულ ყოლა ტელევიზორებთან წარმოვიდგინეთ. ხო აი ასე საინტერესოა რომ ნეტა თუ არის საერთოდ ეს არქივი და კადრები და ამბავი კი ასე იყო რომ ჩემთან იყო ნუცა სულ სხვა საქმეზე და მითხრა რომ ამ სიმღერებზე საუბრობდი და რეპერტუარზე და უცებ უთხარი რომ ერთი სიმღერა თქო სხვა შორის მამას არქივში თქო რომელიც მგონია რომ შენ ხასიათშია თქო აი რაღაც სიტყვას მოყვანო საერთოდ არაფერ კავშირში არ იყო იმ დღის შეხვედრასთან ეს და ხოდა რაღაც მოვასმენინე ნუცას ვამღერე და მივხვდი რომ 2020-ში ეს პროექტი უნდა ბოლომდე მივიყვანო და ნუ ამის შემდეგ ხა რაღაც მე გიორგი ჩვენი ძვირფასი ასევე ლიზი რამიშვილი ეს ერთმანეთი ისეც მინდოდა და ესე შემდეგ უკვე მივხვდი რომ 2020-ში ეს პროექტი უნდა მორჩე რაც დავიწყე ნუ პერიოდულად კი ვაჟღერებ ხოლმე რაღაც ეს მაგრამ მივიყვანო და გამახსენდა რომ გუნდის ნოტი თხოვა ზიად ბოქვაძემ და აი ეს უნდა ვიპოვნო და უცებ ეს უნდა მეკითხე როგორ აღმოაჩინეთ. აი მე აი დამეწყო პანიკა რომ ეს ნოტები მაქვს დაკარგული. აი რაღაცა ძალიან და ყველაფერი გადმოყარე და ის ნოტები რომელიც 18 წლის წინ შევინახე და არ ვიცი ეს რა სტრესი იყო ვერ გეთქვი. ნანახი ქონდა, მაგრამ აი რომ ნანახი გაქვს, მაგრამ ვერ ხედავ. აი ვერიაზრებ, არ ვიცი ეს რაღაც სტრესი იყო. ესეთ სიმღერების ნოტები დავტოვე, მაგრამ ეს კლასიკური ნაწილი შევინახე. და ეს ამდენი ნოტი რომ ნახე, ნუ ამან ისე იმოქმედა ჩემზე და ეხა რა პროცესის მიდის კი იცით, რომ გაშლილი მაქვს ყველაფერი, მოდიან ეს უნდა ყველამ გაინაწილეს მუსიკოსებმა და აუცილებლად უნდა ვთქვათ ამ ვიდეოს ავტორები ეს თენგიზ გიორბელიძე, ოპერატორი საბა ფრუიძე, ჩვენი მონტაჟის რეჟისორი და აბსოლუტურად გენიალური ჩემთვის უძირფასესი მეგობარი მხატვარი მედეა ბაქრაძე და ელენე ჩვენ ჭელიძე ჩვენი მენეჯერი მათ უღრმესი მადლობა მათ და ბრავო რეკორდსაც მათ. ნუ ალბათ განსაკუთრებული პასუხისგებლობა ხო ამ და დარწმუნებული ვარ რაღაც ნერვიულობაც თან ახლდა როდესაც მართლა ნახევარი საუკუნის ხო ნახევარი საუკუნის შემდეგ ახალ სიცოცხლეს ძენ ამ არაჩვეულებრივ სიმღერას. მოგვიყევი შენი განწყობა, შენი ემოციები, შენი შთაბეჭდილება როდესაც ასე. ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო. თეოც ამბობდა რაღაცა ალბათ ჩვენი შეხვედრა იყო ღმერთის ნებავ და ეს სიმღერაც რომ შენ და შეგესრულებინაო რომ მომიყვა ისტორია თან ძალიან ბევრს ნიშნავს თეოსთვის ეს სიმღერა ზოგადად ყველა მამის სიმღერა მაგრამ ისტორია რომ მომიყვა რაღაც მართლა აი დიდი სიამოვნებით დიდი პასუხისმგებლობით და რა ვიცი დიდი სიამოვნებით აი მაინც განსაკუთრებული განცდა ალბათ რომ ხდები რომ შენ ხარ ის რჩეული რომელსაც თეომ ანდო ამ სიმღერის შესრულდა და გიორგის დავაძალეთ რთული პერსონაჟი ხო აი გიორგი როგორ ამღერეთ ეს უნდა პროგრამერის ფანტასტიკური სრულიად შესანიშნავი კი ბატონო შესანიშნავი მაგრამ არ ის მომღერალი ყველაფერი ამ ეტაპზე საჯაროდ ამღერის და როგორ დააძალეთ აი საერთოდ ამღერის ხო მართლა დავაძალეთ და არა უარდა არა კიდე კი არა სხვათა შორის გიორგიმ ძალიან ფაქიზი ვერსია გააკეთა, იმიტომ რომ საერთოდ ძველი ნაწარმოების აღღერება ისე რომ თან თანამედროვე ჟღერ თან ხასიათი არ დაკარგო, ეს არის ძალიან რთული და ისე ფაქიზად გააკეთა და ეს ლიზას შემოსვლაც ისეთი იყო, რომ რაღაცა ესე ცოცხალი შესრულება ჩავწერეთ პრაქტიკულად, ხო? გააკეთა არანჟირება. კი, აი ესე ლიზას დაუწერა ალბათ ნოტები, ყველაფერი თვითონ გააკეთა და თან იმპროვიზაცია, მელოდია ადამიანი იმპროვიზაცია. როიალის ხო სოლო, ესე იგი გადაიტანა იმაზე, ჩელოზე და საერთოდ ამ თაობაში უნდა ვთქვათ, რომ დაანგრიეს ეს კლასიკური მუსიკის მიმართ დამოკიდებულება და ეს კლიშე, რომ რაღაცა ისეთი ძეგლივით უნდა იყოს იმპროვიზაციას არ უნდა ეწეოდეს, კომუნიკაცია არ უნდა ჰქონდეთ ამ სმენელთან და ნუ აი რა არ ვიცი ამათი ნიჭი ვირტუოზულ. ხა ვინ ძალიან ცოტა მიცის და სხვათა შორის მკითხეს, რომ გიორგი რა რანგის პიანისტია და რამდენი საერთაშორისო კონკურსის ლაურეატი და მართლა მსოფლიო დონის ამ თაობაში
ყველა 400-ში და 500-ში და 1000-ში უპირველეს. აი ამ ჩარჩოებს გასცდნენ თითქოს რაც მანამდე იყო ეს კლიშე ბჭყალებში რომ ვახსენეთ. Да ძალიან დიდი სიკეთეა, იმიტომ რომ იმ არა იმ დაუშვათ ეს იმპროვიზაციასაც სხვა ხარისხით გვაწვდიან და ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ რომელი მუსიკოსები არიან ამ პროექტში ჩართული? ძალიან, ну, Николоз Рачолის гараჟში ხო იცით რომ ეს ამბავი არ არის. არავითარ შემთხვევაში. აშმაკოში კაშვილი, სვიმონი, ზიადმა წაიღო გუნდი და ზოგადად იცით, ну, ძალიან ბევრი არიან სანდრო ჩვენი. გეგეჭკორი? გეგეჭკორი, დიახაბა რა, ანასტასია აღლაძე, სუყელა ნანუკა, ძალიან ეს ახალი თაობა, რამდენიმე ყველა თაობა, გუშინას ხა გოგიჩლაიძეც ჩვენი ძვირფასი გოგიჩლაიძეც ისიც რაღაც მეც მოვალო რაღაცას გავაკეთებო და ამ ძალიან მომწონს რომ სულ ყველა თავი მოდიან და თავისთვის რა ნოტიც მოსწონ და იმ ნოტს ირჩევენ და მე ეს პროცესი როგორია და შენი შეხება თქვენი შეხება მამის ხელნაწერებთან მამის არქივს ხო იდაპირ გეტყვით და ეხა მინდა რომ რაღაც ემოციური ნაწილი თქვენი თეორში რომ რაღაცა არ შევრცხოთ, ამიტომ ეს ემოციური ნაწილი უმძიმესი არის, იმიტომ რომ ეს თითეული ჯერ ერთი, როდესაც რაღაც ხელნაწერი რჩება, იმას კითხულობ და ნუ ხა ესეც ამიტომ იგებთ, მაგრამ ეს არის სუ სხვა რამ მუსიკით დატოვებული სათქმელი ადამიანის, ეს ხო რაღაც ამბავს ყובה და თითეულის აღღერებას რომ ვისმენ, ეს არის ну сам зиме, ისე რომ აი მე მინდა გითხრათ რომ მოსვენება მაქვს აბსოლუტურად დაკარგული და თქვენი ეთერიდან დღეს ასევე ჩვენ გვინდოდა ჩაგვეწერა გუში. მინდა მიუსამძიმრო ასევე ცნობილი ძვირფასი კომპოზიტორის ელის ბარლომდარიძის ოჯახს, იმიტომ რომ აი მე ჩაგვეწერა და ორი გარდაიცვალა მოკლედ და ქალბატონ ლეილას თეას გიგის მინდა რომ მიუსამძიმრო ეს არის ჩვენი ბავშვობა და танцуй фаси მოგონება რაც მათთან არის დაკავშირებული და აუცილებლად უნდა ითქვას რომ ირაკლი ჩარკვიანი არის მჭიდრო კავშირში ამ პროექტთან იმით რომ თან მისგან წამოვიდა ფაქტიურად მისგან წამოვიდა ეს იდეა და რაღაც საფუძველი ასე შეიძლება ითქვას რომ მან ჩაუყარა ამ პროექტს თუმცა ისიც უნდა ითქვას რომ არავის სიმღერებს არ მღეროდა მხოლოდ საკუთარს და იყო ეს სამთარია რომელიც მის რეპერტუარში იყო და ჩვენს ჩაგვესმის თითქოს ირაკლის შესრულებით ეს სიმღერა ყოველთვის და აი ამაზეც ხო იცით რა ესე იგი თვითონ აი რაც მოხდა ზოგადად ეს ისეთი ამბავია რომ ეს დღესაც მეორდება ანუ мама თავის კარიერას იწყებდა მხოლოდ როგორც კომპოზიტორი და არაფერი სხვა ჩვენ ვიცი რომ დღეს ექსკლუზიურად გვექნება შესაძლებლობა მოვისმინოთ მისი პირველი ასევე წარმატებული ნაწარმოები როცა რომ ეს შექმნა მეხუთე კლასში სავიოლინო პიესა ხო ეს რაც გაშიფრა და შემდეგ ჩვენ ანაში იმდენი რაღაც არის ასაწყობი ეს თუნდაც შემოქმედებითი კოლექტივები ის ხელმძღვანელობდა სახელმწიფო ანსამს ფოლკლორის თეატრს მანამდე იყო ესეთი ძალიან პოპულარული კლუბი იყო მაუთ კამბოლის ერქვა კულტურის კლუბი სადაც იყო ჯაზის და სამხრო მაგრამ აი ამ კოლექტივების ხელმძღვანელობა იმდენ დროს მოითხოვს რომ მაინც აი საავტორო იკარგება დროის თვალსაზრისით და ამიტომ მე მინდოდა მეთქვა რომ იგივე Николоз Рачолი რომელიც თვითონ საოცარ ნაწარმოებებს წერს ზიად ბოლქვაძე და ესენი ორკესტრს და აი ამ ზურგით ატარებენ გუნდს და უნდა რომ ამ ქვეყანას აი მათ ძალიან დიდი ხელშეწყობა სჭირდებათ და არის კიდევ ერთი საკითხი რომ როგორც კომპოზიტორი რადგან თავს ვერ შეინახო ჩვენს ქვეყანას ვერ იცხოვრებ უბრალოდ საავტორო შემოსავლებით აი ამიტომ ეს ძალიან ბევრი მიზეზია მე უბრალოდ ვამბობ რატომაც მოხდა რომ мама როდესაც მე გავიზარდე უკვე მივეცი დავალება რომ мама მორჩა ეს ყველაფერი გავიგეთ რომ ამას აკეთებდი მაგრამ ეხა უნდა მივხედოთ ერთად შენს შემოქმედებას და დავიწყეთ თითო ნოტით უნდა ჩაებარ დავალება ქონდა მე გავხდი მკაცრი დედა თუ მასწავლებელი თუ პროდიუსერი და აბა რაკენი ყოველდღე ვაწმებდი და ეს დაიწყო ამ ჩაბარება ჩემთვის ნოტების და უცებ ნუ მე რას მოხდა მოხდა რომ ერთ დღესაც აი პროცესში რომ ვიყავით და მე დავრჩი ამ ნოტებით ხელში პირველი ადამიანი ვისაც მივაკითხე იყო თამრი კოჭოხონელიძე მე პაატა ბურჭულაძე რო გიშდები მის სამთარიაზე მაგრამ აი ამ ნოტებით ხელში რომ დავრჩი და მე არ ვიცოდი რა მექნა და აზრად არც მომსვლი აი ცით მე გაგიკვირდეთ შეიძლება ჩემგან მაგრამ მართლა არ მომსვლი აზრად რა ვიცოდი გაოგნებული ვიყავი და ძალიან ტრაგიკული იყო ეს უკიდურესად ჩემთვის. და იმიტომ რომ ადამიანი როცა ალათაც არ არის, აი მოლოდინი არ არის ამისი და ეს უცხოება. ხდება აი რაღაცა ესეთი შოკია და ეს იყო ირაკლი ჩარკვიანი, რომელსაც მე შევხვდი და
მომასმენინე საბედნიეროდ აი ამ მუშაობის პროცესში რამდენიმე მამას ხმის ჩანაწერი მაქვს სიმღერა ჩავწერე და ირაკლის მომასმენინე და ნუ ირაკლი მითხრა რომ ეს აი ყველაფერი რომ დაგჭირდეს ეს პროექტი უნდა გააკეთო იმიტომ რომ ეს არის ისეთი კონცენტრირება და ერთ სიმღერაზე მითხრა რომ მე რო ცხოვრებაში ერთი ესეთი დავწერო ირაკლი ჩავწერე რომელს სიტყვის წარმოთქმით აი ნამდვილი გენიოსი მე ვიტყვი რომ ჩემი მისიაო მართლა მეფე ჩემი მისია შევასრულე ანუ მან ესე და მე რა სხვათა შორის და კიდეს უმეკითხებოდა რომ აბა მიდის ეს საქმე ხო მიდის ეს საქმე თვითონ ანუ გენიოსი გენიოსმა დაინახა ეს რომ გამეკეთებინა და ესე მეთქვა რომ სხვადასხვა მუსიკოსებს უნდა გადაუნაწილო და ისე გამოდის რომ ისე მამას შემოქმედებამ გამოგიყვანათ ძიმემ დგომარეობიდან ხო ხო აი იცით რა მაშინ ძალიან ბევრი ადამიანს ხვდებოდი და ძალიან კი იმ მაშინას მაგრამ იცით ხვამბობენ რომ დრომ კურნალია მაგრამ სინამდვილეში დრომ კურნალი არ არის იმიტომ რომ ეხლა ისეთ ეს ნოტს რო შიფრავენ შიფრავთ პრაქტიკულად ხო აი ვაკომ რაღაც უკრავთ რომ რა დაწერ რა არის აქ რა რას გვიყვება ეს და ისე მოქმედებს ეს იმიტომ რომ აი ცოცხლდება ყველა ემოცია აი თუნდაც ბავშვობისაც მე ესო ძალიან ძნელია თან ისეთი მუსიკოსები ყავთ შემოყვები რომ პირდაპირ კითხულობენ ჩვენ როგორც აი ახლა ნოტიდან ხო აი ეს არის საოცრება ხო პირველად კითხულობენ ესე გაარჩევენ დაწერია და მეორეთ უკვე უკრავენ და ვაკომ წაიღო სამი ნაწარმოები ისე ესეთი მოძრაობა ოთარ ჯორჯიკი ასევე უნდა ხო 29 აპრილს იავნანას კონცერტზე ჩვენს ძალიან ძვირფას და უდეს ესეთ პიანისტთან რომელიც ლასკალაში მუშაობდა 30 წელი მზია ბახტურიძესთან ერთად ის შეასრულებს კიდევ ერთ ნაწარმოებს და წელს მოკლედ 20-ში მეკპირდებით რომ ამ საქმეს მიიყვან და გავიგებ რა წერია რა საიდუმ ეს ყველა მართლა საიდუმლოა თქვენ სწორად და არიცი რა საღმოაჩემო აი რაღაცა წარმოიდგინეთ რომ ეს რაღაც არის ხელნა წერი და უცებ რომ უკრავ რაღაც საოცრება თუნდაც ეს ნანა აი მოისმე წუთნა ხო აი თქვენ ახსენეთ ზუსტად ეს სავიოლინო პიესა და ექსკლუზიურად ჩვენი მაყურებლები პირველად მოისმენენ თუმცა ცოტა მოგვიანებით მანამდე ვნახოთ მუსიკოსებზე საუბრობდით და საინტერესოა სწორედ მუსიკოსების მოსაზრება შეფასება და ისინი მამა თქვენს იხსენებენ და შეგვიძლია მოусმინოთ მათ აუცილებლად წინოლები რონება იყო კეთილშობილი ძალიან კეთილი აი კეთილი ხაზგასმით მერ და აღნიშნო სამეგობროში გამორჩეულა საყვარელი კაცი და ესე ვიყავით სამწუხაროდ მისი ბოლო დღე ბოლო წუთები ჩემ ხელში გაიარა ამ წუთებმა საშინელება იყო საბედნიეროდ დარჩა მისი შემოქმედება რომელსაც ახლა უნდა მიეხედოს და ძალიან დიდი ბედნიერება რომ მე თქვენ ტელევიზია იმედით ეს ამას ასე დიდ ყურადღებას აქცევს და მოხარული ვარ. უნდა მოგახსენოთ რომ საოცარი ჰარმონიები ჰქონდა ძალიან თავისებურად უკრავდა ძალიან და ნელ-ნელა წამოვიდა თამაზის შემოქმედება და მინდა რომ საბოლოოდ თავი მოეყაროს ამას და ფართო საზოგადოებამ აღიქოს და გაიცნოს. რატონი თამაზი ჩემთვის იყო ისეთ აი ვამსგავსებდი დიდ კეთილ დათვს. ოღონდ ბავშვური გულუბრყვილობით და თან ძალიან სევდიანი ოღონდ სულ მომღერალი თვალებით და მომღიმარი თვალებით მელოდისტი არაჩვეულებრივი თან საბავშვო სიმღერების ციკლი ხო არაჩვეულებრივია ბატონმა გოგემაც ბრძანა და ესეთი სევდიანი და ნათელი სიმღერები იცით დაბარია რა დაგვიტო ძალიან ნათელი ჰანგები ძალიან ძალიან ნათელი ჰანგები თამარზის უკვე თავისი მექონდა ისე კომპოზიტორი ყოველთვის აბა მხარტვარ როცა შენი მე გაქვს შენი სტილი გაქვს მანერა ეს არის და არანჟირებინს გარდა იმანაც ხელი შეუწყო ამას რომ არა მოვარ მე მიყო სტილიდან და ძალიან საინტერესო დუეტია შენები კაი მომღერლებიც არიან და არანჟირებს კარგია და ბოლოს საწყენია რომ ჩვენ შორის არა ეგრე ძალიან საწყენო ახალგაზრდა კაცი ჩემი ახლო მეგობარი იყო ძალიან თავდაბალი იყო ეს საოცრად კერძებს საოცრად არის მეგობრული და ყველაფერ დადებით რაც ქართულ კაცს უნდა ქონდეს ძალიან კარგი საქმე წამოიწყო თეო ძალიან კარგი იმიტომ რომ ეს კაცი ღირსია ნამდვილად რომ მისი შემოქმედება იყოს ცნობილი და მომიტანა ეს მელოდიის რაღაცა სუ პატარა ესეთი ნაწილი ესე ნოტზე ჩაწერილი
და მითხარ აი აქედან რაღაც ფიქრობ რომ რაღაც უნდა გააკეთე საშობაო სიმღერა ეს ის წყალივით წავიდა ისე იოლად წავიდა და თითქოს აი მართლა უხილავით ზაფები გაიბა მე და ჩემ საყვარელ ბიძია თამას შორის ეხლა ვარჩევთ ნოტებს და აი ის პატარა ჩანახატებივით რაც თუნდაც იგი მხატვრობაში დიდი გენიოსები აკეთებდნენ ჩანახატებს, აი ესეთ ჩანახატებივით, ოღონდ ბგერების მეშვეობით ჩვენ გებულობთ თუ რა ისე თქმა უნდა და კომპოზიტორს თავის ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე. და მე უკვე ავარჩიე ჩემთვის ერთი პიესა, რომელიც ძალიან მომეწონა. საერთოდ ძალიან რთული იყო, რთულია ეხლა სამ ქვეყანაში კომპოზიტორობა. მე ჩემს საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი, მით უმეტეს თამაშ ჯორბენაძე ხელმძღვანელობდა სახელმწიფო კოლექტივებს და მე ვიცი რა არის ტვისტი ხელმძღვანელის, როდესაც შენ საკუთარ ყველაფერს გვერდზედებ და იმ ადამიანებს ახმარ შენ ენერგიას, ვისაც იმ მომენტში შენი ენერგია და შენი ზრუნველობა ჭირდება. რაღაც ახლა გაიხსნა ეს არქივი და ჩვენ ვიწყებთ ნელ-ნელა აი იმ სიცოცხლის შთაბერვას იმ მუსიკისა, რომელიც მან დატოვა. თეო, ნათელი და სევდიანიო და თქვენთვის მამის შემოქმედება როგორია? არ ვიცი. ცით რა ჩემთვის იმდენად სასწაულს უკავშირდებოდა თვითონ აი სუ პატარა რო ვიყავი მე ხშირად ვიდექი ხოლმე როდესაც უკრავდა საოცრად ბატონმა გოგი მთქვა და საოცარი ჰარმონიები ქონდა და ვიდექი ხოლმე და აი ეს თუ დაარბენებდა ეს იყო პირველი სასწაული რომელსაც მე ჩემს ბავშვობაში ესე კი და სუ მინდოდა ამის დაძლევა და მთავარი ოცნება მქონდა რომ თუ მივაღწევდი ოდესმე იმას რომ ისე დამეკრა და მე ეს უცდილობდი ხოლმე რომ არ მეყურებინა ამიტომ ეს ჩემთვის ეს არის ჩემთვის რაღაცას რომ იყובה ანუ აი ცოცხალი კომუნიკაცია არის და არ ვიცი მე ვერ შეაფასეს მუსიკოსებმა ძალიან დიდი მადლობა მათ და საერთოდ მინდა ვთქვა კიდე რომ მე არ მეგონა თუ რამე გამომიმწოდა და გვანცა გორდეზიანს და თქვენს გადაცემას ძალიან განსაკუთრებული მადლობა რომ მართლა და დამითანხმდა და დამაჯერა რომ ამას ამ თემაზე საუბარსაც შევძლებდი და დაგაძაა ამ კლიპზე ვიდეოზე აი ეს მოაწყო იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის გამოჩენილი ჩემ მუსიკოს მეგობრებს დიდი მადლობა რომ თქვენ რომ სწორედ ჩვენს გადაცემაში და ამ თემით ნამდვილად ჩვენსაც მნიშვნელოვანია და როგორც დაგპირდით ბატონი თამაშ ჯორბენაძის პიესა ნანა გაჟღედება დღეს ჩვენთან პირველად ეთერში და ჩვენი მეგობრები მეხუთე კლასში და გამარჯვა ოლიმპიის რესპუბლიკურ ოლიმპიადაზე გუშინ კიდე ჩავხედე დიპლომს პირველი ადგილი დაიმსახურა რესპუბლიკური ოლიმპიადის და ჩვენი სტუმრები მე ვიოლინე ანასტასია აღლაძე და პიანისტი სანდრო გეგეჩკორი შესანიშნავი მუსიკოსები ამაზე უკვე უბრალო გვინდა რომ დავიწყოთ იცი რა მინდა რომ გითხოთ რას ნიშნავს თქვენთვის აი ამ პიესის შესრულება ნუცას ვკითხეთ და ითემ რომ დაგაკისრათ ამ ხელა მისია მისთვის ასე გავატანე რომ ანასტასია ეს არის ხო მე პირველი ესე იყო დაემთხვა რომ მოვიდა და ესე ძალიან სასიამოვნოა ნაწარმოების შესრულება ამიტომ იცით დაიწერა ძალიან ადრე ის იყო პატარა მეხუთე კლასელი ამიტომ ძალიან საინტერესოა დაინახო ეს ნაწარმოები როგორც პატარა ბავშვის ოცნებებად თავისი ფიქრები აზრები ამიტომ ძალიან საინტერესოა მელოდიის შესრულება და ну ай музыка гетквит ყველაფერს. ვაიმე. ა სანდრო კიდე ეგ ცეკვა აიღო. ერთ დაწერილ ნოტზე მაგალითად გავშიფრო და აღმოჩნდა რომ ცეკვა. კარგი რა. ერთ რას ინტერესებს. აი საოცრება არ უბრალოდ აი. რა საინტერესო პროცესია. აბა. იქ მინდა შიდა სამზარეულოშიც მინდა. როგი იცოდე კითხვა. გისმენთ.
სიკეთ გითხარით სათქმელით. კი. და როდესაც სიტყვები უძლურია. და თეო ძალიან ითმენ და მაგრამ მაინც ატირეთ. მართლა ემოციურად ნამდვილად რთულია უკვე. რთულესი არის და მე მინდა რაც თხო სუ ყოველას თუ კი მისთანაც მას შეხება ქონდა სამუშაო ადგილებში იქნებ რაც ნოცვა ნოტებს ვაგროვ დაკარგულია რაღაც ნაწილი აი ბიოგრაფიის ბიოგრაფიაში რაც არის მოცემული, რაღაც ნოტები ვიცი რო არის სტამბულში, მიხეილ ჭუმბურიძე ესეთი შემსრულებელია პიანისტი და ის ასრულებს და თუ კი ვინმეს უბრალოდ რაღაცნაირად დამეხმარო ამ პროექტის დასრულებაში და არ ვიცი ამათზე ძალიან დიდი მადლობა და კონცერტებით კიდე რაღაც ფიქსებს და დაუკრავენ ხოლმე. ხო, სანდროს ძალიან დიდი გეგმები აქვს და ანასტასიასაც თვითონ იტყვიან. ეხლა სამარცხვას ზედიზე. ხაიზი. ვახო, ფშურს ახლა ჩვენც გვინდა, ჩვენ კარგი რეკლამის დროს გამოვიღეთ. გითხარით, სად უნდა მოგისმინოთ, სად შეიძლება რომ მოგისმინოთ? უახლოეს მომავალში. სანდროს იწყებს ხო სამში, მაგრამ სამმართ მექნება მე იავნანას სალონში დედის დღეს და იავნანას დაბადების დღეს სოლო კონცერტი და ბილეთები გაყიდვაშია ბილეთები ჯიზე. ასევე მექნება კონცერტი ფილარმონიულ ორკესტრთან ერთად ასევე მარტში, ეხლა ვადგენთ თარიღს, სადაც შესრულდება ჩაიკოვსკის პირველი კონცერტი. მერე მივფრინავ. აქ მესადინეობდა. მერე მივფრინავ კონკურსზე, რომელიც გრძელდება ნახევარი თვე და ნახოთ რას ვიზამ. გადასაღები მე გიჩვენებ მიჩიქანოთ, იმიტომ რომ მათ კონცერტებზე მე ბილეთები აღარ იშოვებ. კი, სანდრო უკვე ცოტა დარჩა და 12 მარტს ანასტასია იანანას სალონში იქნება ჩემი სოლო კონცერტი, ასევე მზადები მასტერკლასებისთვის, რომელიც ჩატარდება ბერლინში და დიდი გეგმაა. 20 მარტსაც ხო გაქვს კონცერტი? დიახ, 20 მარტსაც მექნება ცია დარბაზში კონსტრუქტორის ჩემი პროფესორის კლასის კონცერტი იქნება. არ გამოტოვოთ. ნუცა, შენც ხომ არ გაქვს რა მე დაგეგმე? ნუცა. მე აი ამაზე თეოს დაგვარ სულ უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა თეონა, განსაკუთრებული მადლობა თქვენ, რომ ძალიან დიდი მადლობა, იმათო თქვენთან ერთად შევძლებდით ალბათ დღევანდელ დღეს. ძალიან დიდი მადლობა, იმისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებთ მართლა და ძალიან კარგია რომ დაიწყეთ და დარწმუნებულია რომ 20-20 აი სავსე იქნება აღმოჩენებით და საინტერესო ისტორიებით, რომელსაც შემდეგ ჩვენც გაგვიზიარებთ, რა თქმა უნდა. აუცილებლად. დიდი მადლობა კიდევ. პროექტის დასასრულს უკვე, როდესაც საბოლოო ხორცი შეესხმება, გელოდებით კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუდიაში.